სამხედრო ბიუჯეტები, რომ განსაკუთრებული გადამზადება მიმდინარეობს ფინეთის ჯარების, თუმცა ფინეთის მდგომარეობა გასაგებია, რუსეთთან ომის გამოცდილება ვისაც აქვს, ისინი უფრო სწრაფად რეაგირებენ ხოლმე, მაგრამ აი გუშინ გამოჩნდა ევრონიუსზე ევროკავშირის საბჭოს ყოფილი პრეზიდენტი შარლ მიშელი, რომელმაც ძალიან გააკრიტიკა მარკ რუტე, რომ ევროპა ამერიკაზე დამოკიდებული არ არის. ეს დისკუსია სადამდე მივა პარტნიორებს შორის, როგორ წარმოგიდგენიათ? მოგესალმებით, ნათია, მივესალმები თქვენს მაყურებელს. თავისთავად გეოპოლიტიკურად ძალიან დატვირთული წელი დაიწყო და დაიწყო იმიტომ, რომ ფუნდამენტურად შეცვლილია ის ტრადიციული ურთიერთობები, რომელსაც ჩვენ აქამდე ვიყავით ნაჩვევი. პოლიტიკური ანალიზი მოითხოვს, რომ ემოციებისგან დაცლილი იყოს, იმიტომ რომ ემოციები არ უყვარს პოლიტიკას. ამიტომ პროცესებს უნდა შევხედოთ მაინც მაქსიმალურად რაციონალურად, იმიტომ რომ ყველა მოთამაშე საბოლოო ჯამში, მათ შორის ტრამპიც, რომელიც ხშირად ფასდება, რომ არის ირაციონალური თუ ემოციური მოთამაშე, საბოლოო ჯამში არის ძალიან რაციონალური აქტორი, იმიტომ რომ ერთი ის მხოლოდ დამოუკიდებლად არ იღებს გადაწყვეტილებებს და მეორეც იმიტომ რომ დიდი ჯგუფი დგას მის უკან, რომელიც საბოლოო ჯამში ამერიკის შეერთებული შტატების ახალი ადმინისტრაციის პოლიტიკას განკარგავს და გადაწყვეტილებებს იღებს. შეცვლილია უბრალოდ თამაშის წესები და ერთგვარი რიტორიკაც და უბრალოდ რაღაცნაირად გვეხამუშება ყველას, იმიტომ რომ ამას ნაჩვევი არა ვართ. აქამდე მოკავშირეები ერთმანეთს განსხვავებულად ესაუბრებოდნენ და განცდა რჩებოდა, რომ საერთო ინტერესებიდან ამოდიან. ახლა იყვება განსაკუთრებით იმ დიდი გეოპოლიტიკური გამოწვევების შემდეგ, რომლის წინაშეც მსოფლიო დააყენა რუსეთ-უკრაინის ომმა, უბრალოდ რუსეთის ასე თავზე ხელახებულმა აგრესიამ ევროპის კონტინენტზე, სადაც გამოიკვეთა, რომ სუვერენულ სახელმწიფოებს გაცილებით მეტი პასუხისმგებლობით უწევთ ამ საკითხს. მოეკიდონ, იმიტომ რომ ის, რასაც ერქვა ავტომატური კოლექტიური უსაფრთხოება თუ მეხუთე მუხლი, რომელსაც ჩვენ ვიცნობთ ნატოს მეხუთე მუხლს, რომელიც თქვათ მექანიკურ პასუხს მოითხოვდა კოლექტიური თავდაცვის უსაფრთხოების კონტექსტში, ის შესაძლოა სისუსტეებს განიცდიდეს და ამან განაპირობა სწორედ ის, თქვათ, რასაც ვუწოდებთ რეალ პოლიტიკას, რომელიც ფუნდამენტურად განსხვავდება მხოლოდ ღირებულებით საგარეო პოლიტიკისგან, როდესაც ოფიციალურმა ვაშინგტონმა მეტი პასუხისმგებლობა გადაიტანა იმ სახელმწიფოებზე, სადაც ახლა უშუალოდ არის ომის საფრთხე და იმ კონტინენტის სახელმწიფოებს მიმართა, სადაც ახლა მიმდინარეობს ომი. ეს ბუნებრივია, ცხადია, რომ ასეთი მყისიერი გადაწყვეტილება კრიტიკის საგანი გახდა დამსახურებულად, იმიტომ რომ აქამდე გლობალური თუ კოლექტიური დასავლეთი, როგორც ჩვენ ასეც ვიცნობთ, როგორც მოკავშირეები ისე პოზიციონირებდნენ და ის, რომ ევროპას დღეს დამოუკიდებლად არ შესწევს სრულფასოვანი თავდაცვის უნარიანობა და თქვათ მომზადება, რომ ევროპაზე თავდასხმას დამოუკიდებლად უპასუხოს, არის მათ შორის საერთო შეთანხმების ნაწილი. ეს არ არის შემთხვევითობა, უბრალოდ 10 წლეულების მანძილზე ეს სახელმწიფოები ასეთ შეთანხმების ნაწილი იყვნენ, რომ ნატოს ფარგლებში სამხედრო დიდი წილი თუ წონა მოდიოდა ამერიკის შეერთებულ შტატებზე და ევროპის ქვეყნებს ჰქონდათ იმის ფუფუნება, რომ მეტი ყურადღება დაეთმოთ სოციალურ-ეკონომიკური პრობლემებისთვის და ზოგ სახელმწიფოს, თქვათ, მაგალითად გერმანიას წლების მანძილზე საკმაოდ ასეთი თეთრხელთათმანებიანი თუ პაციფისტური პოლიტიკა ეწარმოებინა. აი გერმანია რამე შეთანხმების პოლიტიკას, იმიტომ რომ ფრიდრიხ მერცი არის განსხვავებული კანცლერი, რომელიც საუბრობს იმაზე, რომ გერმანია საყოველთაოდ ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი არმია ევროპაში. ის თავისი ხედვებით ძალიან გამორჩეულია და რეალისტურად უყურებს იმ დაშვებულ შეცდომებს, რომელიც ჰქონდა მათ შორის გერმანიას. არა მხოლოდ სამხედრო სფეროში, აი თუნდაც ენერგეტიკა რო ავიღოთ, პირველ რიგში. დიახ, ეს მწვანე ენერგეტიკა, რომლისკენაც წავიდა ევროპა და ამან გაურთულა და გაუძვირა ცხოვრება დღეს გერმანიას და ევროკავშირს ზოგადად და მერცი ამბობს, რომ ეს იყო შეცდომები და ეს ყველაფერი ახლა უნდა აღმოფხვრას ევროკავშირში. კი, აბსოლუტურად გეთანხმებით. მერცი
თვისებრივად განსხვავებული პოლიტიკოსია, უჩვეულო პოლიტიკოსია სხვათა შორის გერმანიისთვის. გამოირჩევა ძალიან საკმაოდ დიდი თავდაჯერებით, მათ შორის შიდა ძალიან დიდი კრიტიკის ფონზეც. მას აქვს ადგილობრივი დიდი გამოწვევები, იმიტომ რომ ის ასე თუ ისე მაინც კომპრომისული კანცლერი იყო საბოლოო ჯამში, თუმცა საერთაშორისო ურთიერთობებში თუ ჩვენ რეგიონის ჩვენი კუთხიდან ვაფასებთ მოვლენებს, ის ალბათ ერთ-ერთი საუკეთესო კანცლერია, რომელიც ჩვენ ბოლო პერიოდში გვახსოვს და რომელსაც მართლაც შესწევს გადაწყვეტილების მიღების უნარიანობა და ამავდროულად აქვს ამბიცია, რომ საგარეო ურთიერთობებში ევროპის კონტინენტზე გერმანიამ დაიბრუნოს თავისი ლიდერის პოზიციები, რისი საშუალებაც და რესურსიც მათ გააჩნიათ. ეხლა რამდენად AfD-ს და სხვა შიდა ფაქტორების ბევრი ფაქტორის თვალისწინებით არა მხოლოდ ვთქვათ პოლიტიკური თუ რაღაცნაირი იდეოლოგიური გამოწვევების ფონზე, არამედ ზოგადად ეროვნული მნიშვნელოვანი საკითხების ფონზე, რომელიც გერმანიას ბუნებრივად აწუხებს, როგორც არის კრიმინალი, როგორც არის მიგრაცია და ბევრი თემა, რომელიც პარალელურად დიდ გამოწვევას წარმოადგენს მერცისთვის საკმაოდ რაციონალური აქტორების მხრიდანაც და ამომრჩევლის მხრიდანაც. მაგრამ ამისგან დამოუკიდებლად რუსეთ-უკრაინის ომი და შემდგომ ასევე ფუნდამენტურად დიდი გეოპოლიტიკური მოვლენა, რასაც ქვია ტრამპის ხელმეორედ არჩევა ამერიკის შეერთებულ შტატებში, ამან საკმაოდ ფუნდამენტური გამომაფხიზლებელი როლი ითამაშა ევროპის ქვეყნებში და ევროპულ ლიდერებში, სადაც ისინი არა მხოლოდ მერცი, არამედ ყველა თანხმდება იმაზე, რომ როგორც ნატოს ფარგლებში პოლიტიკა, ისე საკუთარი უსაფრთხოების პოლიტიკა და ეკონომიკური პოლიტიკაც ახლა განსხვავებულად უნდა აწარმოონ. ენერგოპოლიტიკა ახსენეთ თქვენ, მერცი არის ის ადამიანი, რომელიც და იმ გუნდის წარმომადგენელი, რომელიც ღიად საუბრობს თავისივე პარტიის მიერ დაშვებულ ფუნდამენტურ შეცდომებზე, ანგელა მერკელის და მისი წინამორბედის გადაწყვეტილებებზე, რომელმაც არა მხოლოდ დივერსიფიცირების პოლიტიკას არ განახორციელა და ამით დაასუსტა გერმანიის როგორც მოთამაშის როლი, არამედ პარალელურად ძალიან გააძლიერა რუსეთი, აღმოჩნდა რომ რუსეთი საერთოდ არ იყო სათანადოდ შეფასებული როგორც მტერი, როგორც გამოწვევა, როგორც ამბიციური განაცხადი ევროპის წინააღმდეგ, რომელიც ვლადიმერ პუტინმა ძალიან აშკარად განაცხადა 2007 წელს მიუნხენის კონფერენციაზე, რისი უგულებელყოფაც მოხდა მათ შორის ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდანაც, მაგრამ პირველ რიგში ევროპის ფარგლებში, სადაც რამაც სწორედ განაპირობა ის, რომ რუსეთს ჯერ კიდევ შესწევს ის სიძლიერე თუ ის უნარები, რომელთაც ის საფრთხეს უქმნის ევროპას და ძალიან აგრესიულად უსწორდება უკრაინას, რაც დღევანდელი გადმოსახედიდან ჩანს, რომ არა მხოლოდ უკრაინის და არა მხოლოდ ჩვენი რეგიონის, არამედ ევროპის სერიოზული თავისკევილი და პრობლემაა. მაგრამ სწორედ აი ამ დიდი ცვლილებებიდან თუ დიდი გარდატეხიდან გამომდინარე ევროპელმა მოთამაშეებმა ძალიან აშკარად გააცნობიერეს ის, რომ მათ ჭირდებათ მოემზადონ იმისთვის, რომ მათ შეეძლოთ დამოუკიდებლადაც დაიცვან საკუთარი უსაფრთხოება. ეხლა დღეს რა თქმა უნდა ევროპა იქ არ არის. ამიტომ მარკ რუტე შესაძლოა რასაც ამბობს არ შეამოვნებს ევროპას, მაგრამ ეს არის ფაქტობრივი მოცემულობა, უბრალოდ კიდევ ერთხელ ვამბობ, ეს ფაქტი განაპირობა საერთო შეთანხმებამ, რომლის მონაწილეც იყო ამერიკის შეერთებული შტატები. ეს არ არის ვთქვათ მხოლოდ ევროპის არჩევანი, ხო, რასაკვირველია. ამავდროულად ევროპამ ისიც აჩვენა, რომ არც ისე სუსტია, იმიტომ რომ სწორედ გრენლანდიის მაგალითი მოწმობს იმას, რომ მას შეუძლია, ვთქვათ, კვანჭების ჩვენება, როდესაც მას და ისიც აჩვენა, რომ როდესაც ევროპას ერთიანად ვიღაცა უპირისპირდება, მაშინ მათ შეუძლიათ, რომ სწრაფად გაერთიანდნენ და შესაბამის გამოწვევებს ერთიანად უპასუხონ და ამის ძალიან ნათელი მაგალითი იყო ის, რომ პირველ რიგში უკრაინის საკითხზე არანაირ დათმობაზე არც ერთ ეტაპზე არ წამოვიდნენ, რაც საწყის ეტაპზე საკმაოდ დიდი წნეხის და ზეწოლის ფონზე მიმდინარეობდა ამერიკის ახალი ადმინისტრაციის მხრიდან და გრენლანდიის მაგალითმა ძალიან მკაფიოდ აჩვენა, რომ ისეთი სუსტი არ არის,
როგორც ახლა ზოგს უნდა რომ წარმოაჩინოს. უბრალოდ დღეის მდგომარეობით რუსეთს რომ შესწევდეს იმის რესურსი რომ დღეს თავს დაესხას ევროპულ დედაქალაქებს, დასავლეთ ევროპის დედაქალაქებს, ან თუნდაც რა ვიცი პოლონეთს როგორც იმუქრება ხოლმე, რასაკვირველია ამის უნარი დამოუკიდებლად ან თავდაცვის უნარიანი დამოუკიდებლად ევროპის ქვეყნები არ არიან. ჭირდებოდა ეს გამოფხიზლება და ალბათ მაგრამ ამავდროულად ასევე კითხვის ქვეშ დგას რამდენად ნატო იქნებოდა იმისთვის მზად რომ ამ გამოწვევებისთვის ეპასუხა, რამაც საბოლოო ჯამში ალბათ განაპირობა ნაწილობრივ ვაშინგტონის ის დამოკიდებულება, რომელსაც ის დღეს იჩნევს. ამიტომ ეს დისკუსია რამდენადაც მყინვეული არ უნდა იყოს, იმდენად ძალიან ჯანსაღია ეს წინაპირობაა იმისი, რომ ევროპა გაძლიერდეს და წინაპირობაა იმისი, რომ რეგიონში გრძელვადიან სტაბილურობას ნელ-ნელა მართლაც დაბალანსებული ძალების ფონზე ჩაეყაროს საფუძველი. რაც ასევე ოპტიმიზმის საფუძველს იძლევა ამ თვალსაზრისით არის ის, რომ მართალია უსიამოვნო მოსასმენია, როდესაც მართლა როგორც კანადის პრემიერმა თქვათ დიდი მოთამაშეების მხრიდან მხოლოდ რაღაც მონეტარიზაციის თვალსაზრისით უყუროს საერთაშორისო ურთიერთობებს და ამის ბერკეტით გამოყენებას არ მიესალმება ცხადია ის ქვეყნები, რომლებიც ღირებულებით საგარეო ურთიერთობებს ეფუძნება, მაგრამ დიდ სურათში ამერიკის ახალი ამასობაში, მაგრამ მოქმედი ადმინისტრაციის პოლიტიკა მიუხედავად იმისა, რომ რუსეთს მხოლოდ ევროპის საფრთხეთ ასახელებს თავის ახალ სტრატეგიულ დოკუმენტში და არა ვთქვათ უშუალოდ ამერიკის შეერთებული შტატების გამოწვევას, მიუხედავად ამისა, მათი მოქმედი საგარეო პოლიტიკა მაინც მიმართულია რეგიონში არადემოკრატიული ძალების დასუსტებისკენ. იქნება ეს ირანი, თუ იქნება ეს ჩინეთი, თუ იქნება ეს რუსეთი და ჩვენს რეგიონში მიმდინარე პროცესები, რომელიც სამწუხაროდ ახლა საქართველოს გვერდსულის, მაგრამ ამყარებს რეგიონში დასავლურ ინტერესებს სომხეთსა და აზერბაიჯანში და მოკავშირედ განიხილავს, ვთქვათ, ამასობაში ბაქოს, ერევანს და შესაბამისად თურქეთს. ახსენეთ, რომ თებერვალში ჯეიდი ვანსი ჩავა ისევე როგორც სომხეთში, ასევე აზერბაიჯანში და სამწუხაროდ საქართველოს გვერდსაუბლის ცხადია, იმიტომ რომ საქართველოს არ ყავს ხელისუფლება, რომელიც გადაწყვეტილების მიღების უნარიანია, რომ ამ პროცესში მონაწილეობდეს, მაგრამ ეს ამავდროულად გულისხმობს იმას, რომ რუსეთის დასუსტების პოლიტიკა მაინც დღის წესრიგში დგას ვაშინგტონში, რაც ჩვენ ხშირად გვაშინებს ხოლმე, რომ იქნება ასე არ არის. ყოველ შემთხვევაში დღეს მდგომარეობით არაფერი ამწამია. მინდა გადავიდეთ უკრაინაზეც. ენერგეტიკული ზავი ამოქმედდა, ტრამპმა დაურეკა პუტინს და თხოვა და ერთი კვირის ნაცვლად მართალია რამდენიმე დღე მიიღო, მაგრამ ეს დიმიტრი პესკოვმა დააზუსტა ჟურნალისტებმა კითხეს, რომ 1 თებერვლის ჩათვლით თუ 1 თებერვლამდეა ეს ტაიმაუტი ტერორისტული აქტების განხორციელების და რა მდგომარეობაში ვართ, ხო? აი პუტინს პირდაპირ ეკითხები, ტერორს გააგრძელებ თუ არა, მოკლედ. და რაზეც პესკოვმა უპასუხა, რომ 1 თებერვლამდე. ანუ დღეს 31 იანვარია, ხვალ რა დღე აქვს და როგორი დღე აქვს უკრაინას, არ ვიცით. და აბუ-დაბის შეხვედრები მინდა აქვე ვახსენო, სადაც ჯერჯერობით რაიმე განსაკუთრებული და ხელშემხები არ მომხდარა, როგორ უყურებთ საერთოდ ამ მოლაპარაკებებს, რამდენი შეიძლება პერსპექტიული იყოს, იმიტომ რომ ეს თავარი თემა ტერიტორიული საკითხი დონბასი გაჩხერილი აქვს პუტინსაც და მეორე მხარესაც ვერც ერთი ვერ დათმობს ამას. აი ჟენევის მოლაპარაკებებით ხო არ გაიწელება, მაგრამ შეიძლება არაზუსტი პარალელია, მაგრამ უეცრად გამახსენდა. ხო, ამ ეტაპზე გარღვევა არ არის, იმიტომ რომ იმისთვის რომ გარღვევა იყოს, მონაწილე მხარეებს შორის ინტერესების დაახლოვება უნდა ხდებოდეს. ანუ მინიმუმ ორივე მხარეს თანაბარი წონით უნდა კონდეს. დასაკარგი და ორივეს რაღაც მეტნაკლებად თანაბარი ინტერესი უნდა კონდეს იმისა, რომ მოლაპარაკების მაგი დასხდან. ამ ეტაპზე ამის აუცილებლობა თუ საჭიროება სამწუხაროდ რუსეთის მხარეს არ იკვეთება. იმისთვის რომ რუსეთმა მიიღოს გადაწყვეტილება, რომ ცეცხლი შეწყდეს და შემდგომ
მხარეები გადავიდნენ უკვე საერთაშორისო მედიაციით რაღაც ტიპის მოდალობების შეჯერებაზე. ამ კონდიციამდე რუსეთი არ არის, იმიტომ რომ სამწუხაროდ მასზე საკმარისი ზეწოლა არ ხორციელდება. აი ჩვენ როგორ ნახა ვენესუელაზე რა ტიპის ზეწოლაც არის, ირანზე რა ტიპის ზეწოლაც არის, ახლა რუსეთზე დარწმუნებული ვარ განსხვავებული ვითარება იქნებოდა. გასაკვირველი. პუტინი არ დათანხმდებოდა მისთვის წამგებიან პირობებს, მაგრამ ასე ულტიმატუმებსაც ვერ წამოაყენებდა. საქმეც ამაშია, რომ ეს არ უნდა იყოს მისი გადასაწყვეტი ის რას დათანხმდება, არამედ ზეწოლა უნდა ხორციელდებოდეს იმ ფორმით და იმ მასშტაბით, რომ იგი იძულებული იყოს მიიღოს რაციონალური გადაწყვეტილება ევროპის კონტინენტზე გრძელვადიანი მშვიდობის სასარგებლოდ. ის ამას ნებაყოფლობით არ გააკეთებს, იმიტომ რომ მისთვის ეს არის უზარმაზარი ავანტურა, რომელიც მან წამოიწყო 2024 წელს. მისთვის წარმოუდგენ მას პრაქტიკულად ამ ეტაპზე დასაკარგი არაფერი აქვს, თუ არა რომ გარკვეულ ეტაპამდე მაინც თავისი მიზნები მიიყვანოს, თავდაპირველ მიზნებს მან ვერ მიაღწია. ამიტომ ახლა მისთვის მნიშვნელოვანია, რომ რაც შეიძლება ბევრი გამოივაჭროს და ვიდრე მას ამ ვაჭრობის პოტენციალი გააჩნია, მანამ ის, რა თქმა უნდა, ცეცხლს არ შეწყვეტს და ამიტომ არის, რომ ყველანაირი ტიპის მოლაპარაკება ამ წუთას ჩანს, რომ გაყინულია. ამ შემთხვევაში ცალსახად უნდა ითქვას, რომ ვაშინგტონის ხელში არის ძალიან დიდი გასაღები და ბერკეტი, რომელიც ჩემი მოგრძალებული აზრით ჯერ სათანადოდ არ არის გამოყენებული იმისთვის, რომ პუტინის იძულება მოხდეს დათანხმდეს ცეცხლის შეწყვეტას და შემდგომ უკვე რაციონალურ დიპლომატიურ მოლაპარაკებებს. აი ირანის პრობლემა თუ გადაწყდა და იქ შეერთებულმა შტატებმა ზედაპირული რაღაც სიღრმისეული გარღვევა მოახდინა, როგორ ფიქრობთ, აი ამის შემდეგ უკვე შეიძლება თუ არა ტრამპის ეს ნელთბილი დამოკიდებულება პუტინის მიმართ და მისი დრო დადგება თუ არა? ძნელი სათქმელია, სპეკულაციური იქნება ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ვაშინგტონის პოლიტიკა ამ შემთხვევაში რუსეთის წინააღმდეგ არ იკვეთება, რომ არის საკმარისად მკაცრი. ჩვენ როგორც გვინდა ისეთი მკაცრი რომ იყოს. ან რუსეთი ამ წუთას არ განიხილება, რომ არის ვთქვათ მთავარი ან ერთ-ერთი მთავარი გამოწვევა. ირანი ცალსახად, ჩინეთი ცალსახად, მაგრამ მათი დასუსტებით ეს არის ირიბი ეფექტი, განსაკუთრებით ირანის, იმიტომ რომ რუსეთის მთავარი მოკავშირე არის ირანი და ყველაზე ძლიერი მოკავშირე ამ შემთხვევაში რეგიონში. მაგრამ მხოლოდ ირიბი ეფექტი, მაგრამ არ იკვეთება, რომ რუსეთს არ ვიტყოდი რომ რაღაც დასაბალანსებელ თანამოკავშირედ განიხილავს, მაგრამ არ იკვეთება რომ რუსეთი მათთვის ახლა განსაკუთრებულად დიდ გამოწვევას წარმოადგენს და ამიტომ შიც არის მოლაპარაკებები ესეც აჩვენებს, ხო, რომ თქვა რუბიო არ არის აქ წარმართველი, აქ არის ვიტკოფი, აქ არის კუშნერი და ცალსახად. იმიტომ რომ როგორც ჩანს, ნუ კიდევ ერთხელ ამბობ, გარკვეულწილად სპეკულაციურია, მაგრამ როგორც ჩანს, იმ დიდი გამოწვევების წინააღმდეგ ამ ფორმის რუსეთი მაინც უფრო რაღაც ტიპის სტრატეგიულ მოკავშირედ განიხილება დღეს ვაშინგტონის მხრიდან, რაც არ ნიშნავს იმას, რომ გამართლებულად მიიჩნევს ვინმე რუსეთ-უკრაინის ომს, ან ავტორიტარული მმართველობის შენარჩუნებას, ან რეგიონში მათ დიდი გავლენის შენარჩუნებას. ან რუსეთის გავლენების შესუსტება რეგიონში ცალსახად სტრატეგიული ამოცანა. უბრალოდ რუსეთის დასუსტება, რომელიც ამავდროულად ჩვენი გადმოსახედიდან იქნებოდა აუცილებელი წინაპირობა იმისთვის, რომ ევროპის კონტინენტზე გრძელვადიანი მშვიდობა დამყარდეს, ეს დღეს არ არის ნომერ პირველი პრიორიტეტი ვაშინგტონისთვის. ხო, ნუ ეს აშკარად ჩანს, ნამდვილად იკვეთება, რომ ეს ასეა და ძალიან მნიშვნელოვანია, რომ აქაც რაღაცა გარღვევა იყოს და ამიტომ დაველოდოთ ირანს ისევ სულ რაღაცის მოლოდინში ვართ, მოკლედ ეს გეოპოლიტიკური წელი ძალიან დინამიურად და იწყო და ნახოთ როგორ განვითარდება. ჩვენ მთლიანად სამწუხაროდ საქართველოს ბედი მთლიანად დამოკიდებულია გეოპოლიტიკურ პროცესებზე და მოვლენებზე, ასე იყო ისტორიულად და ახლა ჩანს ძალიან გაფრთხილებაში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. კალანდაძე, ჭავჭავაძის ცენტრის ერთ-ერთი დამფუძნებელი იყო ჩვენი სტუმარი.